გიორგი საგაძემ ასე თვითოთ მიცანეს. ისნები დაამტრიეთო. ვა მაიტრების გულიზადა, ჩვენ მოყრები ვარ. ვერთმა სამოყროთ გამიხედოს ფერიანას, ჩვენ ქართველები ვარ და ძალიან დიდი საქმეკეთება ფუგულეთში, ისტორიული საქმეკეთება. ენაცოლოს ყველა კონგრესელი და ყველა ქართველი ენაცოლოს. ჩვენ ენაცოლეთ. და ყოველთვის შეძაგის და ყოველას ყველა ქართველი კაცი, კაცის და ქართული ხელოვნების და ქართული სიმღერის გვერდით ვართ. მოერთი იყოს თქვენ მომავალში. თქვენთან ერთად ენაცოლოს შეგვიყვარდეთ. ბაჭო, აღარ უგაგიჟდები და ბოლომდე ნალე. ბაჭო, მეშვიდობები და ბაჭო. ხოთა მეგობრებსაც დაუტოვე. აი საგაც ასე მამეცა უმცროსის არა ხო უმცროსებს რაც დარჩება უფროსი იღებს თავის თავზე მერე ნამდვილად ნამდვილად დღეა და ნამდვილად გასასწაულია ასე თქვია აჭარაში კონფერენციაზე